ჩვენს მეგობარს, კოლეგას ოეც გიორგი ბუდოვას შეეხ ნაჯახობასთან დაკავშირებით პრობლემები და სხვა ვინ სახელმწიფო დღეს არ უდგას მწერალს ბერდით ჯერჯერობით არც სამინისტრო, არც ის არანაირი სტრუქტურა ჯერჯერობით ასეთ სიტუაციაში ადამიანის ჯანმრთელობის დაცვის და სიცოცხლის დაცვის რამე არ არსებობს. ჩვენ ვცდილობთ აი ესე უსტარულად რაღაც ძალიან მიზერულად მოვახდინოთ რაღაცნაირად რაღაც ვისაც რა შეგვიდა მწერლებს შეუძლია თავისი ხელოვნება გაყიდონ, მხატვრებს შეუძლია თავისი გაყიდონ და ასეთი მეთოდით რაღაც მიზერულად დავეხმაროთ ერთმანეთს. ხშირად გამოვსულ ვარ და რას ვთავარია გიორგი არის ჩემი ძველი მეგობარი 20 წელი ვაკავშირებს ჩვენ ერთმანეთთან ძალიან ბევრია გამობივლია პირველი საერთო წიგნიც სახელწოდებით ანომალიური პოეზია მე გიორგი და ზურართველიაშვილმა გამოვესით ეს იყო 1993 წელი მეგობარო Problema ara sigudili megobaro shen ziha da met rata mitsas dajinebi chauqurebtet qian ch'elebshi priyaleben kafeebis ch'reli kholgebi jurebit tian eklesiebis gumbatebze is tsakhtsakhebs sadgas marko silamaze atanili daqetili tvalebitas ki vegan khedas mtredebis mier lodebis kenkoas da arseboba ghmertis ალბა არ არსებობა. ჩემთვის მადლობას ერთით მოგწადებისთვის, რომ ერთადერთი საღამო მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე თვითონ არ მიყვარს ასეთი ზეპირი გამოსვლები, მაგრამ დღეს სიამოვნებით დავტარდი, რადგან საქმე ჩემი კოლეგის და მეგობრის ჯანმრთელობას ეხება. ხუთი. ახლა რა მივხვდი? წევლა და არა დალოცვა. კაცთა მებადურებად გაქცევ. ისევ შევდივარ მდინარეში, სათხეველს ვისვრი და ალალბედზე ბადეს რაც თან ამოხვდება იმას ვჯერდები. როგორ მჯერა ამ უგულო შემთხვევითობის, არც ერთხელ რომ არ გაამართლა, თავი ისევ მდინარეში მომასროლინა. მაინც ვეწევი, უსაშველოდ დამძიმდა ბადე და ისევ ხუთი. გარედან ბრწყინავს, თვალს აბრმავებს, მტკიცებეჭდით დაგმანული, როგორც 1001 ღამის კუმფუმა. ჯინებისაც იქიდან ვიცი, ბავშვობიდან მაცახცახებდა უსხეულო ყვავლის სახიან ავსულების წარმოდგენაზე. ამას გარედან საოცრება ახატია, უძველესი ირანული მინიატურა. თხელი ხაზების ფარშევანგებს ერთმანეთში ჩაუწნავთ ფრთები და სახეზე შუქ ჩრდილებად მიმოფანტულა. თემატური ლექსი ავიკითხავ, როცა ავადმყოფისათვის. იცი, მისი ძვლების მტკიცეთა ფაიფური თოლში მიგვინება თიშლება. იცი, მისი ძვლების მტკიცეს პილოს ძვალი ხევდება, ძელქვა, ვერშველი. იცი, მისი კარის ნაზი ოქრომკედი შრება, ეგზემა, კეთრია.
იცი მისი კარის ხელი აბრეშუ მიდნება, ჩრჩილის კვალი მიკოჭდება. მაგო ფოთოლცვენა და ისევ თასხმა, თავსხმა, აჰა ბრილიანტის მწვანე და წაისვი, პასუხო. იცი მის ფილტვებში იმდენი წყალია, სავსეა მარჯნით და თევზები. იცი მისი სისხლი გათეთრდა, გაწყალდა, სისხლს ვეძებთ მის წყალს ან თავსებას. Dili tbilis zedapuri viutane, man ki araperi arjama. Tsvivian dghebshi gaudit chriali mukhlebis dajangu anjamebs. Mango potoltsvena da isev tavskhma. Aha brilliantis mtsvane da zaisvi pasukho. Itim zemis kanze khalebs da mejejebs titko shlis da mtoertan azavebs. Da misi khortkhidan spirtivit aortkda khma khaverdovani balzami. იოდა დედალი ქათმები პიოდნენ ხამით კი იფხიზლეს მერცხლებმა შენც როცა მომაწყდი წამლია საუბუნებს უკვე მე რამდენად შეგრცხვება რომ ის თვილ უბეში ასპიდის ისინებს რა ბუდემ გაუძლო ასეთმა ჩეკავს მეტასტაზებს წიწილებს სიმსივნე ქარი კი უბრალოდ ასთმა ჭიაჭებს ოქრომკეც ჭიახრავს პილოს ძველს აჰა ბრილიანტის მწვანე და წაისვი პასუხობ აშველის ილოცე პირველ რიგში მადლობა რა თქმა უნდა ლევა შენც და ყველას ვინც ჩაერთვა ამ აქციაში. და იმედი გვაქვს რომ კიდევ ძალიან ბევრი ესეთი აქცია მოეწყობა რომელიც გიორგის დასახმარებლად იქნება. რა თქმა უნდა. აქეთ თენდება თქვენთან უფრო ბინდია ალბათ სერ კოკა-კოლა. სადაც მიდიან პლანეტები თავგამეტებით, როგორც მედდები სიკვდილიდან პირველ დღეს შაბათ სევდის მოხოლა, იოლია თუ ჩაეტევი რეგლამენტებით. ამოვსებულ სიცოცხლის კურსში ლედი მაკდონალდს, თქვენთან ახლა ფიქრობენ უფრო ვიდრე აწუხებთ პრობლემების სიცარიელის. მე გთხოვთ, მივირთვით ტკბილი პუნში, არგის მაგდენად უმიზეზო და უსაუბრო კითხვის პასუხი სიმძალის და სიგემრიელის თქვენეული ახსნა კრომბახერ. უფრო შორი ალბათ ახლა მთვარის საუფლო და დღეებიც ჩვენ რომ დაავლიეთ გამოხიზლებით, ხვდებით, ვიცლებით. და რომ სახელს აზრი არა აქვს, როცა სახლად მორთეთ ჭაობი და უსმენო ღმერთის მადლია რომ არ ვიზრდებით აქეთ, ვიცლებით. თქვენთან უფრო სივცირა ალბათ, მისტერ სნიგერს. შემოდგომა ეპარება სიკითხე ქალაქს. ქალაქს, რომელშიც ფარულ სევდათ გულსებულები, ჩადის ფოთლები, შენს ფანჩლებთან ჭრია გულავმა, როგორც მაჯაზე გადახსნები შემისგულები. სულს შეთებული ვარდისფერ ცეცხლად გზნება იცვლება სევდის მოტივით, დუნს სიყვარული აყვავილებულ წელგატაყეხილ ათმის ტოტივით. მესამე იმედი დარჩა წამით ჩამწყდარი ოცნებაც ისე საბრალოდ უნდა ვით უცნობ ლამაზ ქალს აცდენ